Soplis mașină belniuriată summit, colotul lui Dajil Dovi, ceremonia romelit social, uri proiecte, abisim harda ceristuis gaițe, maram de nimic, gildo, telecompania, imed matsmier, ok, tot proiecte, abisim drii show, imed izdila, vahosana, jazgia, eterida, sabau show, ahalit, hma. Ჩვენი კომიტეტი ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტი მოხდა იმ ძალიან საპატიო გამარჯვებულებს შორის, რომლებიც დასახელდნენ წლის მაშენებლებად. Სოფლის მაშენებელი, ანუ ქვეყნის მაშენებელი, ჩვენ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გავაკეთეთ, ჩვენ ვართ ავტორი. Დღევანდელი ჯილდოს მინება ნამდვილად საპატიო არის ჯანდაცვის სამინისტროსთვის, ეს ადასტურებს, რომ ჩვენი უწყების მიერ გატარებული რეფორმა ჯანდაცვის კურსის იყოს გადიდის და შეფასებული საზოგადოების მხრიდან და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი სტიმული, რომ განვაგრძოთ სვლა და კიდევ უფრო მეტი სინგეთის მოდანა საზოგადოებრივი ჯანდაცვის კურსის.